კიდევ ერთი შესაძლო პოლიტიკური ინსტრუმენტი ხელისუფლების ხელში გაუქმდეს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო. ბუკნარში ქრისტიანებსა და მუსლიმებს შორის დაპირისპირების ფონზე უფლება დამცველები და რელიგიური გაერთიანებები მოითხოვენ ღია და ფუნდამენტური რეფორმების დაწყებას. მათი თქმით პირველ ეტაპზე დასახურია სახელმწიფო ორგანო, რომელიც თანასწორობის დაცვის ნაცვლად პრობლემების იგნორირებით რელიგიურ ნიადაგზე კონფლიქტებს წაახალისებს. მიმართვის ხელმომწერები აცხადებენ, რომ რელიგიის სააგენტოს საეჭო მანდატი და ბუნდოვანი კომპეტენციები აქვს. დამცველების თქმით, ბოლო წლებში უწყება სუსის პოლიტიკის გამტარად იქცა და ხელისუფლების საარჩევნო ინტერესების დასაცავად უფრო მოქმედებს, ვიდრე ლოცვის უფლებების. ბრალდებებს უსაფუძვლოს და მართულს უწოდებენ თავად რელიგიის სააგენტოში. ეს ინციდენტის შემდეგ რელიგიური ორგანიზაციების სახელმწიფოს ღიად უპირისპირდებიან. მათ საგანგებო ბრიფინგი გამართეს და რელიგიის სააგენტოს გაუქმება მოითხოვეს. ისინი დარწმუნებულები არიან, რომ სააგენტოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მართავს და მათი მთავარი მიზანი არა რელიგიური უმცირესობების დაცვა, არამედ შეზღუდვა და კონტროლია. მხოლოდ სააგენტოს გაუქმება არ იქნება გამოსავალი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფო სხვა მსგავს ინსტიტუციას შექმნის. ამიტომ ჩვენ ფუნდამენტურ რეფორმებს ვითხოვთ. ის მეთოდები, რომლითაც ეს სააგენტო მოქმედებს, აბსოლუტურად სუსის მეთოდებია. ადამიანები, რომლებიც იქ არიან დასაქმებულები, არიან სუსის თანამშრომლები და ზოგადად ეს არის ძალიან საბჭოური მიდგომა. პირველი, ვინ სახელმწიფო რელიგიის სააგენტოს ხელით მიზანმიმართულ დევნაში დაადანაშაულა მუსლიმი თემია. მუსლიმთა კავშირის წევრის მტკიცებით სამმართველოში მუფტი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უშუალო ჩარევით დაინიშნა. ამავე მუფტმა კი მუსლიმი თემის ინტერესები არ დაიცვა და ბათუმში მეჩეთის აშენებაზე უარი თქვა, რაც ერთ-ერთი პირველი გზავნილი იყო, რომ სახელმწიფოს მუსლიმების კონტროლი სურდა. არის ტოტალური კონტროლი სახელმწიფოს მხრიდან სასულიერო პირების არჩევისა და დანიშნვის მომენტში. თავად მუფთის და ამ შემთხვევაში შეიხის დანიშნვა მოხსნასთან დაკავშირებითაც ეს ყველაფერი იძლევა მყარსაფუძველს, ასევე რომ ჩვენ დევნის ძალიან სერიოზულ ფორმებზე ვისაუბრებთ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან კავშირში ადანაშაულებენ სააგენტოს თავმჯდომარეს ზაზა ვაშაყმაძესაც. მისი მართვის სტილი რელიგიური უმცირესობებისთვის საბჭოურია. ამის გათვალისწინებით კი სააგენტოს მართვაში რუსულ კვალსაც არ გამორიცხავენ. ბატონი ვაშაყმაძე მუშაობდა ძალოვან სტრუქტურებში და წარმოადგენდა ძალოვან სტრუქტურებს იმ თავითვე. ამაზე მიუთითებენ ბატონი პაატა ზაქარიაშვილი, რომელიც მინისტრი იყო ინტეგრაციის საკითხებში და შერიგების საკითხებში, და ის ამბობს, რომ ეს კაცი ზუსტად ამ კომისიაში წარმოადგენდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელიც მაშინ მოიცავდა ესე იგი უშიშროებასაც. სააგენტოს ხელში კონტროლის რამდენიმე მექანიზმი აქვს. ყველაზე მთავარი კი ფინანსებია, რაც ყოველწლიურად 4 რელიგიური ორგანიზაციის დაფინანსებას გულისხმობს. მათ შორისაა მართლმადიდებელი ეკლესია, სომხური ეკლესია, მუსლიმი და იუდეველი თემი. მათივე მტკიცებით სააგენტო თანხებს საკუთარი შეხედულებისამებრ განკარგავს. ხელშეკრულებები, რომელიც მათ მოამზადეს რელიგიური ორგანიზაციებისთვის, ითვალისწინებდა ამ თანხების ხარჯვის მიზნობირების ძალიან ზუსტ გაწერას და მათ შორის მუსლიმ თემს მათ მიუთითეს, რომ 75% დაფინანსების სწორედ სასულიერო პირების ხელფასებზე უნდა დაეხარჯათ, რაც კონტროლის პირდაპირ და უშუალო იარაღი იყო. ასე პასუხობს ბრალდებებს რელიგიის სააგენტოს თავმჯდომარე ზაზა ვაშაყმაძე. მისთვის კრიტიკა უსაფუძვლოა და ამ ორგანიზაციების უკან პოლიტიკურ ინტერესებს მოიაზრებს. დასკვნა გაუკეთეს, ვიღაცას მოუნდა გაუკეთეს, ესე არ არის. სახელმწიფოს აქვს კაფეო ხედვა, მიდგომა, რა სისულელია. შეგიძლიათ გამოითხოვოთ ხელშეკრულებით, ჩახედოთ და ნახავთ ყველაფერს შიგნით. აღნიშნული თანხა ხმარდება კონკრეტული რელიგიური ორგანიზაციის ინტერესებს. 4 რელიგიური ორგანიზაცია და რელიგიის საკითხზე მომუშავე არასამთავრობოები სააგენტოს გაუქმებისა და ფუნდამენტური რეფორმების შემუშავების მოთხოვნას მთავრობასა და პარლამენტს გადაუგზავნიან. თუმცა თუ რელიგიის სააგენტოს თავმჯდომარის განცხადებებს დავეყრდნობით, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ცვლილებებს არავინ გეგმავს. რელიგიის სააგენტოს გაუქმების მოთხოვნას გამოეხმაურნენ სახალხო დამცველის აპარატში. ომბუდსმენის მოადგილე გია ბურჯანაძე აცხადებს, რომ ომბუდსმენთან არსებული ტოლერანტობის საბჭო სწავლობს ყოველწლიურად სააგენტოს საქმიანობას და ანგარიშებით ცხადყოფს, რომ სააგენტოს ნამდვილად აქვს პრობლემები და ის ვერ პასუხობს რელიგიური ორგანიზაციების რეალურ საჭიროებებს.
რელიგიის საქმეთა სახელმწიფო სამსახური ამ მიმართულებით ვერ პასუხობს იმ ძირითად მოთხოვნებს, რომელიც ამ ორგანიზაციებს აქვთ. Არაერთი პრობლემა იქნა იდენტიფიცირებული და სამწუხაროდ ამ სახელმწიფო ერთეულის ძირითადი საქმიანობის მიმართულება ჩვენი აპარატის დაკვირვებით არის უფრო მეტად გარკვეულწილად კონტროლი იმ ორგანიზაციების, რელიგიური ორგანიზაციების და მათი რეგულირება, ვიდრე ესე ვთქვათ, მათ საჭიროებებზე მუშაობა. Sopel Buknarchi Momhtari დაპირისპირება რელიგიური კონფლიქტის პირველი შემთხვევა არ არის 2011 წლიდან დღემდე სულ ასეთი რვა შემთხვევას ინახავს მედია ისტორია დაიწყო ციხისძირით გაგრძელდა ადიგენით მიგზიანით და ბოლოს ასეთ შემთხვევა იყო სოფელ ბუკნარში ეს ფაქტები კი მოწმობს რომ რელიგიის პოლიტიკას ქვეყანაში ნამდვილად სისტემური პრობლემები აქვს.